თავრობის ხდომიდან გამოსულმა პაატა ზაქარიაშვილმა გიგა 402-ის მკვლელობასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. შერიგებისა და თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა განაცხადა, რომ სანდო წყაროს ინფორმაციით 402-ის მკვლელს აფხაზეთის ტერიტორია არ დაუტოვებია. მინისტრის თქმით, იმის შანსი, რომ მკვლელი დაისაჯოს, მაღალია. როცა დაინტერესებული ვართ, რომ ეს გამოძიება დასრულდეს მკვლელის დაშით, კეთილი უნდა ვინებოთ და ეს გამოსავლები დავინახოთ. ყველაზე იოლი იქნებოდა არასკმა და არ გვაინტერესებს თქვენი არაფერი, ჩვენ ამას არ გამოვიძებ და მორჩა გასავდა. ესე იგი ყველაზე უარეს ვარიანტი. თუმცა ჩვენ ხედავთ რა შუალოდურ ვარიანტს, რომ ეძებენ გამოსავლს არ ყოფილა არაზდროს, აი როგორ სპეციალისტი გეუბნებით ამას, რომ არაზდროს ქართულ აფხაზურ კონფლიქტის ფარგლებში არ ყოფილა, რომ ყველაზე ყოფილიყო მსჯელობა და გამოძიება. როგორ დასრულდება კი ეს ხო საკითხია.